არაჩვეულებრივი აქცია, როგორც ასეთი ბიზნეს სკოლამ გააკეთა და ძალიან დიდი საშუალებაა, რომ გაიცნო უცხოელი ხალხი, გამოკითხო და რას ფიქრობენ, რომ რითი შეიძლება გაუმჯობესდეს ჩვენი ბათუმის და საქართველოს ტურიზმი საერთოდ. ეს ძალიან დაგვეხმარება ეს იმაში, რომ აი ვაწარმოოთ სტატისტიკური მარკეტინგული კვლევა, სტატისტიკა ვაწარმოოთ კიდევ ერთხელ, რა აკლიათ ჩვენ უცხოელ დამსვენებლებს, რისი გაკეთება შეგვიძლია უკვე გაისათ მასთვის. თან ეს გადასარევი არის პროგრამა, იმიტომ რომ სტუდენტები თვითონ დასაქმდებიან, ელემენტარულად გასამჯელოდ ღებულობენ ამისთვის. ყველამ შევეცადეთ ერთად ამ პროექტის წარმომადგენლება, ეს სტუდენტები ყოფილიყო წარჩინებული, სცოდნოდნათ ენები, იმიტომ რომ სეზონური ტურიზმის აი ამ მდგომარეობის შესწავლა და გამოკვლევა გულისხმობს ერთ მხრივ ენების ცოდნას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ აჭარაში სხვადასხვა ენობრივი ლინგვისტური ჯგუფები არსებობს, ჩამოსულია სომხები, აზერბაიჯანლები, ევროპის სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები. ჩვენი ორგანიზაცია სტუდენტების დახმარებით შეეცდება, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღოს ტურისტებისგან და შემდგომ ამ სფეროს ინფრასტრუქტურის განვითარებას შეუწყობს ხელს. სტატისტიკური ანალიზი ჩვენთვის საჭირო და აუცილებელია. ამიტომაც გადავწყვიტეთ ამ პროექტში მონაწილეობას.